23 წლის ბექა ზარდიაშვილს ამერიკიდან საქართველოში ხვალგადმოასვენებენ. ბექა ზარდიაშვილი ქალაქ ბალტიმორში მოკლეს. ოჯახის წევრების ინფორმაციით, გარდაცვლილს შელაპარაკება თავის თანამშრომელთან მოუვიდა, რაც სავარაუდოდ მკვლელობის მიზეზი გახდა. ბექა ზარდიაშვილი ზღვის პროდუქტების მაღაზიაში მუშაობდა და ეჭმიტანილთან ერთად ცხოვრობდა. ბექა ზარდიაშვილის გადმოსვენების ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. ხვალ გადაასვენებენ ნიუ-იორკში, რუსულ ტაძარში იქნება. ერთი დღე იქ დაყობს და მეორე დღეს უკვე გადმოასვენებენ თბილისში. ბექა კომფორტული ადამიანი არისო. არავის არასდროს ზედმეს არ ეტყოდა. აი ესე. ვერ გიტყვით რა მოხდა.